Ta moidanze sa transporto nakat shuknishnebi da regulirebs aghnishnule gadatsqadeleba meris pridan satsobebis gantvirtvis gegmis natsilia. Tavrobis khomaze Kakha Kaladzem sa transporto reformaze isaobra da ganmarta rom meris mtavar prioritets tsarmoadgen sazogadoebuli transportis da samarshruto kvanzebis moetsrigeba, ramats unda sheamtsiros khalakshi kerdzo avtomobilebis mokhmareba. Meris tkmit soret amis shemdeg mokherxteba satsobebis problemis mokvareba. Მოგხსენებათ, მირთა მოედანი ქალაქის ერთ-ერთი უმთავრესი სატრანსპორტო კვანძია, სადაც საზოგადოებრივი და კერძო ავტოტრანსპორტის დიდი რაოდენობა იყრის თავს. Ამ კვანძის ამჟამინდელი გეგმარებით რამდენიმე მიმართულების კვეთა ხდება დარეგულირების გარეშე. ჭაბუა ამერიჯიბის გზატკეცილიდან, ასევე კოსტავას ქუჩისა და თამარ მეფის გამზირიდან, რაც ართულებს ნაკადების შეუფერხებელ გადაადგილებას. Წრიულზე ეს ნაკადები ერთად იყრის თავს და ეგრეთ წოდებული ძაბრიჩდება, რაც გამტარუნარიანობის თვალსაზრისით პრობლემას წარმოადგენს. ესე იგი, კვანძზე შუქნიშნის ობიექტის მოწყობით არსებული ნაკადების დაყოფა მოხდება, რაც გააუმჯობესეს გამტარუნარიანობის დაგეგმილი ცვლილებები, დადებითად აისახება როგორც კერძო ავტომობილების, ასევე საზოგადოებრივი ტრანსპორტის გადაადგილებაზე.